გაგრაში წვიმს +22 გრადუსია და ძალიან აწყენი ვარ წვიმაზე მოკლედ. სოხუმში +21 გრადუსია და აქაც წვიმს. ნუ წვიმს. არა, წვიმს, იმიტომ რომ შემიცვალა გეგმები ზუგდიდში +20 გრადუსია და აქაც წვიმა ნალექის სახით. მესტიაში წვიმს +13 გრადუსი. ფოჩი +21 გრადუსამდე მოემატებს ტემპერატურა და აქაც წვიმს. ბათუმიც არ ჩამორჩება, აქაც წვიმს და +22 გრადუსი. ასევე წვიმა ანავარაუდევი ოზურგეთში, სადაც +21 გრადუსამდე მოემატებს ტემპერატურა, ქუთაისში დარჩება +21 გრადუსი და წვიმა იქნება. ამბროლაურში წვიმს +20 გრადუსი. ახალციხეში წვიმა +21 გრადუსი. ბორჯომში +20 გრადუსი და წვიმა. ბაკურიანში +16 გრადუსამდე მოემატებს ტემპერატურა და აქაც წვიმა იქნება. გორში +24 გრადუსი და უკვე მზეღრუბელში, თუმცა ცხინვალში გაწვიმდება და +21 გრადუსი იქნება. სტეფანწმინდაში წვიმს და +16 გრადუსამდე მოემატებს ტემპერატურა. გუდაურში +13 გრადუსი და წვიმა ანავარაუდევი. თელავში +27 გრადუსი და მზიანი ამინდი იქნება შედარებით. რუსთავქალაქში +29 გრადუსი და აქაც მზეღრუბელში და ჩვენს დედაქალაქში 27 გრადუსი და უმეტესად მზიანი ამინდია. ფანტასტიკური ტემპერატურაა, ესე იგი. შიდა ქართლში უნდა დარჩეთო რა, გამოიკვეთა, არა და როგორ მინდოდა რიკოთი გადამეკვეთა. არა უშავს, აქეთ ველოდებით ადამიანებს გასაროჯათ მაშინ, იმიტომ რომ წინა კვირას ყველა იქით იყო და რა კარგია.